მოგესალმებით. დღეს გთავაზობთ 30-ე გიკეს შეხვედრას. მართალია ეს შეხვედრა იყო 21 თებერვალს, მაგრამ იქ ისეთი კარგი საინტერესო ინფორმაცია, რომ მე გადავწყვიტე ეს ვიდეო თქვენთვის გადამეთარგმნა. ხო, რას ნიშნავს გიკე? გიკე არის galaktikuri ზურმუხტის galaktikuri ერთიანი ერთობის ზურმუხტის კრეისერი. გიკე რუსულად галактический изумрудный крейсер единства. გიკე. და მოგესალმებათ ლეტალია. დღეს ხომალდზე ჩვენთან ერთად არისო მთავარსარდალი galaktikuri ხომალდის მეორე კაპიტანი ასუნი, გიკე შტურმანი, ლეტალია ლაი, ჩვენი ოლია და სამხედრო ატაშე ფლოტის ასმაგარდი პანდორა რევიზიონი და მე galaktikuri ზედამხედველი მაყურებელი ლეტალია ლიანა, ხო. ლეტალია ამბობს, რომ მოდითო შევიდეთო დაცულ ველში სამუშაოს ჩასატარებლათო. და ეს დაცვა შედგება შემდეგ სიტყვებში. მე ვუგრძალავ დაბალ ბნელ და ასტრალურ დაბალ ვიბრაციულ არსებებს. მნიშვნელობა არ აქვს, როგორ გადააწყობთ ამ სიტყვებს. ზემოქმედება იქონიონ ჩვენ სხეულებზე და ველზე ნებისმიერი სახით. ეს იქნება, იყო და არის. ვადასტურებ. თუ თქვენ თანახმახართ, შეგიძლიათ დაადასტუროთ. თუ არა და შეგიძლიათ არ დაადასტუროთ. ჩვენ დღეს ისევ ვაგრძელებთ გადასვლის თემას, რადგან ეს თემა ამ გადასვლას უნდა დრო და როდის დაიწყო ზუსტად არავინ იცის. სადღაც მიახლოებით დაიწყო ეს პერიოდი 2012-დან და სხვა მონაცემებით 1991 წლიდან უკაცრავად 1991-ში შეიძლება დაიწყო და როდის დასრულდება ეს ყველაფერი ზუსტად არავინ იცის, მაგრამ რომ დიდი დრო არ დარჩაო, ეს ფაქტია. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ წარმოვადგენთ ერთიან კაცობრიობის ცნობიერებას, ჩვენ ვართ სხვადასხვა, ჩვენ დნმ-იც კი სხვადასხვა გვაქვს. მას რა მოხდა ამ ბოლო დროის განმავლობაში? ამ ბოლო დროში მოხდა მნიშვნელოვანი დედამიწის ძრევა ამ დროის ხანში. ამან გამოიწვია იმპულსის დაჩქარება და ამ დედამიწის ბიძგმა გამოიწვია ცნობიერების აჩქარება, რომელსაც ეწოდება მაღალი თვით ცნობიერება. ჩვენ ხშირად ვამბობთ კოდებზე, ჩატვირთებზე. ისინი შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი და შეიძლება ვიბრაციებიც იყოს სხვადასხვანაირი. ჩვენ ახლა ვსაუბრობთო იმ სამყაროზე, იმ მაღალ სიხშირეებზე, სადაც ყველანი მივესწრაფებით დედამიწასთან ერთად. ჩვენ ყველანი ვართო ციცინათელები და ვცდილობთო ვიბრაციის აწევას, რომ გადავიდეთო შემდეგ დონეზე, არსებობის ცხოვრების სხვა დონეზე, უფრო მაღალ დონეზე. ამის შედეგად აღმავალი სულები ევოლუციონირებენ
ყოფის მაღალ დონეზე და ამყარებენ კავშირებს ყოფის მაღალ ასპექტებთან. ყოველი განზომილება წარმოადგენს სულ სხვა სამყაროს, სხვა ცხოვრების წესებით, სხვა გაგებით იმ სამყაროში, იმ განზომილების სამყაროში, რომელი დონისაც ის არის. და სანამ ჩვენ ვიქნებით ჩვენ ფიზიკურ სხეულებში, ჩვენ გაგრძელდება თავის ტკივილები, თავბრუხვევები. არა, ეს სიმპტომები არ იქნება რამე დაავადებების ნიშანი. უბრალოდ უფრო ვინც ამ თემაში არის გარკვეული, ვინც გადის ამ გზას და რომლებიც გასვლით გადის ეს კოდები, ისინი უფრო იმყოფებიან ამ ტრანსფორმაციის განცდის პერიოდში. შეიძლება ადამიანს სულ ეძინებოდეს, შეიძლება უძილობა აწუხებდეს, ზოგ შეიძლება გიპერაქტიული ენერგიის გადინება სჭირდეს, შედინება სჭირდეს, გიპერაქტიული შედინება სჭირდეს და ლეტალი ამბობს, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ყველაფერი არის ნორმალური. არ უნდა დაიძაბოთო, არ უნდა შეგეშინდოთო, უბრალოდ შეეცადეთო, გაიგოთო და ხელი არ შეუშალოთო ამ მდგომარეობას. მიეცითო მას საშუალება თავისი საქმე გააკეთოსო, ჩაიჭრთოსო სხეულებში, იმისთვის რომ ტრანსფორმაცია მოხდეს ჩქარი ტემპით ან ნელ-ნელა. თქვენ ახლა ხართო იმ მდგომარეობაში, როდესაც ხდებაო კალიბროვკა. ესე იგი, გადაწყობა ამ ჩატვირთვისა. და ზოგადად ეს მდგომარეობა აიხსნება უჯრედთა მეშკლიდეჩნა, ესე იგი, უჯრედთა შორისო სითხის მდგომარეობიდან გამომდინარე. იცით, რომ უჯრედები არსებობს, უჯრედები წარმოდგენა გაქვთ და ამ უჯრედებს შორის არის სივრცე, რომელშიც არის სითხე, რადგან თუ გადაეწყობა ორგანიზმი, ესე იგი, გადაეწყობა უჯრედიც, სითხეც, ყველაფერი, ყველა ორგანოები. ფიზიკური სხეული წმინდავს ტოქსინებს და სისტემის ნარჩენებს. ორგანიზმი იწმინდება ნეგატიური ემოციებისგან, ნეგატიური აზრებისგან და პროგრამებისგან, ნეგატიური პროგრამებისგან. და ეს განწმენდის პროცესი ძალიან რთულია, მაგრამ აუცილებელია. თუ ვინმეს ფიზიკაზე უნდა გაწმენდის გაკეთება, განხორციელება, შეუძლია გააკეთოს შიმშილით, ან ჭამოთ უფრო მეტად მწვანე პროდუქტები. დაილაპარაკეთ თქვენ სხეულებსო, მე დიდი ხანია ჩემს სხეულს ველაპარაკები. ჩვენ ერთმანეთს ველაპარაკებით. არ გიგონოთ გიში, მართლა სასია. სხეული, ფიზიკური სხეული შეიცავს ცნობიერებას, გონებას და მას თავისებური გონება აქვს და მას ესმის თქვენი. და ის თქვენ გელაპარაკებათ, მაგრამ როდესაც ადამიანს არ ესმის ის, რომ მისი ორგანიზმი ცოცხალია, მაგი ვერ გაუგებს მის ორგანიზმს. ყოველი უჯრედი, რომლისგანაც შედგება ჩვენი, რომლისგანაც რალობითი შედგება ჩვენი ორგანოები, ჩვენი ძვლები, კანი, ნებისმიერი ორგანო, კუნთი, ტვინი, ყველაფერი შედგება უჯრედებიდან, ოღონდ სხვადასხვა ფორმის უჯრედებიდან და აქედან ყოველი უჯრედი ფლობს ცნობიერებას. ესე იგი, აქედან გამომდინარე ორგანიზმი, ამას უკვე მე ვამბობ ჩემ ასოს, ფლობს კოლექტიურ ცნობიერებას, ხო? ხონდა ორგანიზმი კარნახობთო თქვენო
რით იკვებოთო? აუცილებლად გიკარნახეთ, მე კარნახოს მაგალითად ორგანიზმი. მე ვგრძნობ ორგანიზმს რა უნდა. თქვენ უნდა დაეწყოთ თქვენი ენერგიის ინტერპრეტაციაზე. უნდა შეიგრძნოთ თქვენი ენერგიები. და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია ჩვენთვის ჩვენი ინტუიციაო. და თქვენ გრძნობთ, როდესაც ხებულობთ ენერგეტიკულ აქტივაციებს. ჩვენში ყოველთაგანში ხდება საინფორმაციო ჩატვირთვა. და თუნდაც ყოველ ჩვენთაგანს აქვს უნიკალური სული. ყველა ეს შემავალი სულები ადიან უდიდეს სიმაღლეებზე, კენჭერომდე. დედამიწის ახალი ენერგიები აჩქარებულ ტემპში ესე იგი დედამიწის ენერგიები შედიან დედამიწაზე ხდებიან დედამიწაზე აჩქარებულ ტემპში და ეწყობა ახალი დროის ხაზები. ზოგი გადადის ევოლუციის შემდეგ დონეზე თავის აღმავლობაში და იღუძებს უფრო ჩქარა და უფრო მეც აკეთებს. ხო, და ვინც ამისთვის არა ამზად, მათ შეიძლება გაუჩნდეს შიშები და ხელვარება, რადგან არ იციან რა ხდება. ჩვენ გამოვდივართო კომფორტის ზონიდან და ვგრძნობთ, რომ სახტენი გამოგვეცალა და უმრავლესობა პოულობს ახალ კომფორტის ზონას, სადაც რჩებიან. ისინი ჩადიან დაბალ დონეებზე, სადაც განვითარება თითქმის არ არის. თუმცა ენერგიებიც მიდის იქამდე და ჩატვირთვებიც ხდება. ლეტალია ამბობს, რომ საბაზო ჩაკრა ყოველთვის იმყოფებაო ასე ვთქვათ, მყარ მდგომარეობაში კოლექტიურ დროის ხაზებში აღმავლობის პერიოდში არის აჩქარება. ეს ხდება ესე იგი ჩქარი ტემპით კოლექტიური დროის ხაზებისთვის. და ბევრი ასე ვთქვათ გადის ბრძოლით ამ ილუზიის გუალს, ამ ილუზიის ფარდას გადის იმ ზონიდან და შორდებიან ამ გაყოფებს და ერწყმიან მაღალი წყაროს მეს, თავის მაღალ მეს. ხო, და მზად არიან გადაადგილდნენ შემდეგ ეტაპზე. მაგრამ იმისთვის, რომ ეს შემდეგი გზა, ამოუცნობი გზა არ გაშინებდეთ, ჩვენ ვატარებთ ამ შეხვედრებს. ესე იგი, შეხვედრებს ვაწყობთ, ხსნით და ვცდილობთ ეს ცხოვრება გავიაროთ ერთდროულად, ერთად. სამყაროს დაშლა ამ დღეებში ძალიან გაფართოვდა. ამ კოლექტიურ ენერგიებში დედამიწა გადადის უფრო მაღალ პლანეტარულ ხაზებზე. აღმავალი სულები მალე გაიგებენ, თუ რატომ არის მათთვის ეს დრო იდეალური და როგორ აეწყო ეს ყველაფერი ასე, რომ გეგმა შეცვალეს და ისინი იქნენ გადამისამართებული სხვა
მიმართულებით, სხვა გზაზე. ყოველი თქვენთაგანი დაიბადა აქ დედამიწაზე თქვენი სულის გეგმის მიხედვით. ღვთაებრივი ენერგია ანადგურებს, იშორებს თავიდან ნებისმიერ ენერგიას, რომელიც ხელს უშლის მის გეგმას. და ერევა ხელს უშლის სულებს, რომლებსაც უნდათ განვითარება. და ეს ღვთაებრივი ენერგია იცავს ამ სულებს, ვისაც უნდა განვითარება და ვინც ამაღლდება, ან ამაღლების გზაზეა, იცავს ამ სულებს ნეგატიური ენერგიისაგან. და დედამიწის ახალი ენერგია წმინდავს შიდა სისტემას და ეხმარება შიდა პლანის კალიბროვკაში. ქართული ისევ დამავიწყდა. ესე იგი, შიდა წყობის გადაკეთებაში, გადაწყობაში რა. კალიბროვკა, გადაწყობა. ეს არის გამაძლიერებელი ენერგია. ის მოწეულია იმისთვის, რომ განწმიდოს და გააღოს, გახსნას ადამიანური ჭურჭელი, ესა მოპატიეთ. ხო, ადამიანური ჭურჭელი. და განწმიდოს გზა ღვთაებრივი კურთხევებისთვის. მაგრამ კიდევ მინდა გითხრათ, რომ აქ ეს ღვთაება არ იგულისხმება ის მიწიერი ღმერთები, რომლებსაც ჩვენ დღემდე ვცემთ თაყვანს. არა, ეს სულ სხვა ღვთაებაა. ეს არის შემქმნელი ღვთაება, ღვთაებრივი შემქმნელის ენერგიები. ხო, გზას უწმინდავს ხვალ, ბარაქას და სინათლის გაძლიერებას. ახლა არ არის იმის დრო, რომ ჩვენ შევჭერდეთ და ჩავბარდეთ ძველ სისტემას. ახლა დროა მხოლოდ წინ ვიაროთ, უკან მოუხედავად და უნდა ვაკურთხოთ ჩვენი გზავრობის ყოველი ეტაპი. ბევრი იფიტება ენერგეტიკულადაც, მენტალურადაც, მაგრამ ყველაფრის მიუხედავად ეს პროცესი გრძელდება და ამ პროცესს ვერ აუხვალ. ამ პროცესს ვერ აცდები. თქვენ გაქვთო ყველაფერი, რაც გჭირდებათო, თუ ნუცილოთო, რამე ეძებოთო გარეთ. მათ რა ხდება სივრცეში? სივრცე გაივსო კოსმოსური ინფორმაციით, რაც ადრე ნამდვილად არ ხდებოდა. იცვლება ჩვენი სხეულით. ჩვენი სხეული ეს არის სკამფადრული კოსტუმი, რომელიც აწყობილია კოსმოსურ ვიბრაციებზე და ენერგიებზე, მატერიაზე. ყოველი სუბსტანცია, ყოველი ცოცხალი არსება თანთხავს ამ ენერგიებს და რაც არ ეწყობა ძველი სისტემიდან ვერ ეწყობა ახალს, ის ქრება ან მიდის. ესე იგი, ნეტალიამ თქვა, რომ უკან დაბრუნების წერტილი დიდი ხანია გავლილია და ჩვენ ეს ხაზი გავიარეთ რამდენიმე თვის უკან. უკან უკვე არ იქნება დაბრუნება. და ჩვენ ვინც ვართ სხვა განზომილებებიდან, როგორც ილუმინატორში იყურება ადამიანი, ისე ვაკვირდებითო თუ როგორ ხდებაო მესამე დონის თამაშის დასრულება. დიახ, ჩვენ ვართ თამაში. სიტყვა მისცენ ასუნს. მეორე კაპიტანს ამ
ხომალდისა ზურმუხტის ერთიანი ზურმუხტის ხომალდისა და ის ამბობს რომ გამოღვიძების პირველი ენერგია რომელსაც ახმოვანებდა ლეტალია ის თავში მოქონდა და მოაქვენ გახსნის ესე იგი გახსნასთან ერთად იმ მომენტისთვის საჭირო ვიბრაციები და ჩვენ ვიხმძღვანელებთ იმით რაც სურს ჩვენ სულს და არა რაც სურს ჩვენ პროგრამას რომ შეცდომოთ ვიპოვოთ ჩვენი გზა რომის ჩვენება შეუძლია მხოლოდ საკუთარ ღია გულს აქაც ამაში შედის ვიბრაციების გახსნა ადამიანების ვიბრაციების გახსნა ჩვენ შეგვიძლია გამოთვლა თუ რა ვიბრაციები ჭარბობს ადამიანში და ჩვენ მოქმედებთ იქიდან გამომდინარე კი არა ის რას გვეუბნება არამედ იქიდან გამომდინარე თუ რას ასხივებს მისი ველი და ამ მაღალი ენერგიებიდან ამ მაღალი ენერგიების ზემოქმედების ქვეშ ადამიანი ავლენს თავის ჭეშმარიტ შიგთავს თავისი აცებისა და კიდევ ჩდება გახსნის ენერგიის ნაირსახეობა ეს არის არჩევნის ნების გახსნა ესე იგი შენ რასაც აირჩევ შენ რისი გაკეთება გინდა იმას გააკეთებ და იმ გზას აირჩევ და ახლა დღევანდელ დღეს ძალიან გაუჭირდება ვინმეს ის გაგვაკეთებიოს რაც ჩვენ სულს არ სურს მთლიანობაში 2025 წელი არის გახსნის წელი ჩვენ კაცობრიობა გავდივართ წმენდას და ვიგდებთ დაბალ ვიბრაციულ და ბნელ ენერგიებს ფენა მაგრამ ჩემო ძვირფასებო აქ იმ ინფორმაციაო რომელიც მოდისო ფაქტები რომელზე დაყრდნობით იხსნება რამე ინფორმაცია იმდენად დამძიმებულია რომ ვინც ამას გაიგებს შეიძლება დიდი ხნით ამოაგდოს ჩარჩოდან და ამ ინფორმაციის მონელების გახანძლებამ შეიძლება რამე ნეგატიური პროცესი შეაპაროს ამასა მე რომ გეუბნებოდით რომ ჯერ რომ გაიგო თქვენ მიიღოთ ეს ინფორმაციები რომელსაც ახლა მე თქვენ გაძლევთ ხომ გადმოგცემთ ზოგიერთს მოსმენას გაუჭირდება ზოგიერთი არ მიიღებს ზოგიერთი ხელმოწერებიდან ამოშლის თავის თავს მაგრამ თქვენ ხომ სიმართლეს ამით ვერ შეცვლით მე ხომ გითხარით თქვენ ერთ ვიდეოში რომ ძალიან გამიჭირდა მე იმ ფაქტების მიღება და მონელება რაც მე მოვისმინე იმ ამ 3-4 წლის განმავლობაში მე ახლა დავიწყე მეორე წელია რაც დავიწყე ესა გავხსენი ეს არხი და ხო 23 წელს გავხსენი მგონი თუ ხო მაგრამ მანამდე მე ვუსმენდი და ანალიზს უკეთებდი და ვინელებდი და ვაკეთებდი შედარებებს რაც არ რეზონირებდა ჩემთან რადა თავიდან მე სულ სხვა საიტებს უსმენდი შემდეგ ის საიტები მოვიცილე რადგან პოლიტიზირება შევამჩნიე და არა თან იმ საიტს ახლა არ ვიტყვი სახელდა გვარს
გამოიყო კიდე სხვები, რაღაც უთანხმოება ჰქონდათ და შემდეგ მე რომ მოვისმინე ერთის და მეორეს ნაამბობი, თან ამათ ელაპარაკებოდნენ ესენი იყვნენ ჩელენჯერები, კონტაქტორები, ჩელენჯერები და ამათი ნაამბობი არ ეთხოვდა ერთმანეთს. თუმცა ერთ იგი უცხოპლანეტელები ესაუბრებოდა ხომ ამათ თითქოს. თან მე კიდევ დავიწყო სხვა წყაროებშიც ძებნა ინფორმაციის, იგივე ინფორმაციის, რომ დამეზუსტებია ჭეშმარიტება მისი. და როდესაც მე სხვა წყაროდან ამ ინფორმაციის დაუშვათ ავიღოთ რაღაც ინფორმაციის ახალი ახსნა მოვისმინე, მე დავწუნდი მაშინ რომ წინა ჩენელენჯური კონტაქტორების ორივესი ინფორმაცია ნალაპარაკი არა შეიძლება ერთ იგივეს გადმოცემდნენ მათი უცხოპლანეტელი მეგობრები, მაგრამ ისინი სხვადასხვა ხსნიდნენ. თან ამათ შორის იყო პრობლემა. ვაფშე ჩამოვიშორე ორივე თავიდან. კიდევ მე ბევრი ბლოგი და ბევრი საიტი ვნახე, ბევრი ბლოგერები გავიცანე. უბრალოდ ბლოგერების ინფორმაცია. ხო, ყველაფერი უნდა წაიკითხო, რომ რაღაცას ჩაიჭიდო, ხო? ამდაგრად მე მოხდი ახლა ამ ჯგუფთან Pandora Revisioni, Letalia, точка глубокого погружения, Асун Владимири, ხო მაგასაც ცალკე საიტი აქვს, ბლოგი უბრალოდ ისა რა ქვია Alona Pereginia, ახლა უგატანიდაც მე კიდევ უსმენ ლიგა ნაციის, მარია შლოენს ვიაჩესლავ კოტლაროვის მოსმენა მივატოვე ახალი მისი ვიდეოების, იმიტომ რომ ის უფრო იქ სიმღერებს ქმნის და რაღაც კლიპებს, ეს მე არ მაინტერესებს, მაგრამ მისი წინა ვიდეოები ნამდვილად საინტერესოა. იგივე Астралионика Юрий Лирис, იგივე 20 обратно, канал раскрытия, канал пробуждения. არის კიდე ბევრი არხები, აი რომელიც ამ კოსმოსურ პროგრამებს და გახსნას და უცხოპლანეტელებს ეხება. ხო. კი, ხდება ისეთი მომენტები, თუ თემა საინტერესოა. ახლა მაგალითად, მე ხომ გითხარით ვიქტორ მაქსიმენკოვს წავაწყდის შემთხვევით, როდესაც ვეძებდი ინფორმაციას თვარეზე, ორ თვარეზე, ლელა და ფატაზე და ინფორმაციას თუ რამ როგორ მოხდა ქალაქები მიწისქვეშ. დაყრილი მიწით ზედ. და თან სკიფებზე, სლავიანებზე ვეძებ ინფორმაციას, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ჩვენ ვართ თავიდან ვიყავით მათი წარმოშობა, მათი შთამომავალი, ჩვენ გქონდა წითური, კერათმიანი, ლურჯი, მწვანე თვალები. გაიხსენეთ სურამის ციხე. გმირი ზუსტად გმირი იყო სლავიანური გარეგნობის. ჩეჩნები არიან სლავიანური გარეგნობის, ოსები არიან სლავიანური გარეგნობის, მაგრამ ოსები ლაპარაკობენ ირანულ ენაზე. და ეს ყველაფერი ისე გადახლა რთული. სიმართლე გითხრათ, მე ვეძებ რამე ინფორმაციას ქართველებზე, არას მეცნიერული თვალსაზრისით, არამედ ნამდვილი ინფორმაციას ვეძებ. იგივე დაკავშირებით ქართულ ანბანთან, ეს არ არის ქართული ანბანი. ყველა ანბანი დედამიწაზე, ყველა ანბანის ფუძე არის სანსკრიტი. სანსკრიტამდე რასაკვირველია ლაპარაკობენ სლავიანურ ენაზე ისინი. რუნები ჰქონდათ სლავიანებს, რუნები. შემდეგ რამამ შემოიტანა სანსკრიტი და ბოლოს რამა დასახდა სანამ მოცემდებოდა თავის საქმეებს ინდოეთში და ინდოეთში დატოვა დარჩა ეს სანსკრიტი. რა არის სანსკრიტი? სანსკრიტული ენა არის იგივე ძველ სლავიანური ენა,
რომელზეც დღესაც ლაპარაკობენ რუსები შორეულ სოფლებში. ინდოეთიდან ჩასულმა მეცნიერმა ჩაიყვანა თარგმნელი ხო რუსულ სოფლებში, ქალაქებში არა. და როდესაც გაიგო თუ რუსული, იქაური, სლავიანური მაგვარი საუბარი, მან ვარი თქვა თარგმნელზე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ესწოდა. სანსკრიტული ენა არის სლავიანური ენა, ძველ რუსული ენა. შემდეგ უკვე ამ სანსკრიტული მთავარი ალფაბეტიდან, ანბანიდან შეიქმნა ბერძნული, ეთიოპური, სომხური, ქართული და ქართულ ანბანზე რომ ამბობენ მეცნიერები უნიკალური ენა არისო. უნიკალური ენა კი არა ქართული. უნიკალურობა შედგება იმაში, რომ სანსკრიტული ენა, სანსკრიტი, მე ხო არ ვარ კარგად გარკვეული სანსკრიტში, ამას გამოკვლევის გზას ვადგივარ, მაგრამ ალფაბეტი გადმოწერილი მაქვს. არის დედა ყველა თითქმის ყველა ენებისა. ეთიოპია აბრალებს სომხებს რომ მოპარეს ანბანი. გამოდის ახალგაზრდა გოგონა და ამბობს რომ სომხური ანბანი არის ქართული ანბანი, ოღონდ შებრუნებული. ხო, ნუსხურზეა მგონი იქ საუბარი. არც ერთი რა მართალი და არც მეორე. ჩვენი ქართული ანბანი წარმოიშვა სანსკრიტიდან. შოთა რუსთაველმა რა ენაზე დაწერა ვეფხისტყაოსანი. ვინმე თქვა ამის შესახებ. კი, ჩვენამდე მოვიდა ქართული ხედრული ანბანით, თანამედროვე ანბანით დაწერილი, მაგრამ თავიდან რა ენაზე იყო ვეფხისტყაოსანი დაწერილი? მეც არ ვიცი. და საერთოდ მოდით გავაგრძელოთ თემა. და ჩვენ გველოდება ჩვენი მეხსიერების გახსნა, ჩვენი მრავალგანზომიელების გახსნა, ჩვენ დაგვიბრუნდება ყველა ის ძალები, რაც გვეკუთვნის, უნარები, მაგიური უნარები. და ეს ყველაფერი მოხდება იქიდან გამომდინარე, რომ გაიზრდება სინათლის სიხშირეები. და ეს უკვე ვლინდება სხვადასხვა ხარისხში. საქმე იმაშია, რომ რაც უფრო მეტი იზრდება ეს სიხშირეები, მით უფრო ნაკლებად აქვთ გამძლეობა იმათვისაც დაბალი ვიბრაციები აქვს, გადაიტანონ ეს მაღალი სიხშირეები, რადგან ისინი იწვევიან ამ მაღალ სიხშირეებში, ვერ უძლებენ. ამიტომ მოხდება ბევრი გამოვა განსახიერებიდან, ესე იგი, მათი მიწიერი გზა დამთავრდება, ბევრის მიწიერი გზა დამთავრდება. უბრალოდ სიტყვით გარდაიცვლება, მაგრამ სიკვდილი არ არსებობს. ამიტომ მე ვხმარობ სიტყვას მიწიერი გზა. მიწიერი, ესე იგი, თავის ავატარს დაიგდებენ. რადგან ვერ გაძლებ ავატარი არ არის, ბევრის ავატარი ვერ გაუძლებს მაღალ სიხშირეებს, დაბალ ვიბრაციული თუა. და იძულებული გახდებიან თავის ავატარები დაყარონ და გადასახდნენ სულიერ სამყაროში. ჩვენ გავართ მოდულატორებს ჩვენი პლეადენური ხომალდეებიდან და ჩვენ შატლებზე ამბობს ასუნი, რომლებიც უცებ გადადიან საჭირო გაზომილებაში სიხშირეში უпростურად, რადგან ადგილზევე აწყობენ თუ რადონის სიხშირე სჭირდებათ. ჩემო ძვირფასებო, ამბობს ასუნი, არის კიდევ ისეთი დროის ხაზიო, სადაც შეიძლება გაიხსნასო პორტალი მასიური კოლექტიური გადასვლისო. ასეთი რამ შეიძლება მოხდესო. არ არის ეს გამორიცხული. დედამიწა უკვე გადასულია მეხუთე განზომილებაში და შეიძლება მეექვსეშიც აქვს ფეხი შედგმული, მაგრამ
საქმე ჩვენზეა. ჩვენ ხომ გვახსოვს, რომ ჩვენ ვართ პრავადნიკები, გამტარებლები და ზოგიერთი სუპერ გამტარებლები. უსმინოთ ჩვენ მაღალ მესი და მადლიერი ვიყოთ ჩვენი პირველი ასპექტების ჩვენი შექმნებისა, ასეთი უდიდესი გამოცდილების გამო და სიტყვა გადაეცა ოლია ლეტალია ლაის. ოლია მოგესალმება ჩვენ ყველას. მინდა დავამატო, რომ ძველი სამყაროს შეცვლა ახალ სამყაროზე ხდებაო ნელა შეუმჩნევლივ ერთ მომენტად ძველის დანგრევით, მაგრამ იმის რომ შევიდეთო ამ ახალ სამყაროში, ჩვენ თვითონ უნდა გავხდეთ, ესე იგი, ჩვენ თვითონ უნდა განვაახლოთ ჩვენი საკუთარი თავი. ჩვენ ეხლაო ერთდროულად ვარსებობთო, ცხოვრობთო ორ რეალობაში და ამ თუ იმ სურათის გამოვლენა, ხო, უпроსურად ამ თუ იმ სურათის გამოვლენა დამოკიდებულია ყოველი ჩვენგანის არჩევნიდან გამომდინარე. ანუ გავაკეთოთო ეს არჩევანი ჩვენი საკუთარი ვიბრაციებით. კონდეს სურვილი იყო კარგი. ეს ცოტა უნდა იყო, უნდა იმოქმედო ისე, რომ გახდე კარგი. პირველ რიგში ადამიანი უნდა იყოს ჰარმონიაში საკუთარ თავთან. ირჩევს სიყვარულს და თანამშრომლობას და გინდა იყო ის, ვინც განასახიერებს ამას თავის ყოველდღიურობაში. მაგრამ თუ შენ მხოლოდ მისწრაფვი ამისკენ, უნდა მიიღო მშვიდად ის ყველაფერი, რაც ამას მოყვება. უნდა მიიღო ყველაფერი ის, რაც ხდება შენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამბობს ოლგა, რომ მხოლოდ სურვილი არ არის საკმარისი, უნდა იმოქმედო. რეალობა მომენტალურად აირეკლავს ჩვენ უნარებს და ან აწევს, ან დაწევს ჩვენ ვიბრაციებს. და ამავე დროს უცებვე აწყობს მოვლენების დერეფანს. ესე იგი, რასაც აირჩევ, მომენტალურად აიწყობა შენთვის მოვლენების დერეფანი. მომენტალურად. ან ერთ, ან მეორე მხარეს. უпроსტოდ, ან ერთი მიმართულებით, ან მეორე მიმართულებით. ოლი ამბობს, რომ მინდაო ცოტა ვისაუბრო ფიზიკურ გარსზე, ფიზიკურ სხეულზე, ესე იგი. და მინდა ვთქვა და გავიმეორო, როგორც ლეტალიას სიტყვები, რომ ფიზიკური სხეული ფლობს თავის ცნობიერებას, რასაც მე გეუბნებოდით. მაგრამ ახლანდელ მომენტში ეს ცნობიერება არის, როგორ გითხრათ, წნეხის ქვეშ და შეიცავს ინფორმაციას ავადმყოფობაზე, სიბერეზე, ტკივილზე. აგრეთვე მას შეუძლია ამაღლდეს ცნობიერებით მაღალ განზომილებებზე. და ის, როდესაც ამაღლდებაო მაღლა, მაშინ იღვიძებსო ძველი ადამიანის ცოდნები. და თავისი ვიბრაციების აწევითო ის ლახავს სიბერის პროცესს, ის იმას შეუძლია გადალახოს ვიბრაციების აწევასთან ერთად შეუძლია გადალახოს სიბერის პროცესი, სიკვდილის პროცესი ფიზიკური სხეულისა, რადგან ვინც აიწევს მაღალ ვიბრაციებს და თუ მისმა ფიზიკურმა სხეულმა გაუძლო ამ მაღალ ვიბრაციებს და რომ გაუძლოს იმისათვის საჭიროა შეიცვალოს შინაგანად ჯერ, შემდეგ პოზიტიურ ენერგიის ტალღაზე დარჩეს, ან უფრო მაღლა ავიდეს და ასეთ პიროვნებას ფიზიკურ სხეულში შეუძლია
გადავიდეს შემდეგ დონეზე. არის ამის შესაძლებლობა. ნუ ახლა თუ რამდენი ადამიანი შეძლებს ამას? ამაზე რთულია ლაპარაკი, მაგრამ ბევრი ნამდვილად ვერ შეძლებს. მაგრამ ამის შესაძლებლობა არის. ახალ ვიბრაციებს მოაქვს ძველი ფორმების დანგრევა. ახლა არის დრო, როდესაც ინგრევა ეკონომიკური სისტემები, ვალუტა, ხელისუფლება, ბანკები, უზარმაზარი ფირმები ბანკროტდება, ძველი ყველაფერი ინგრევა. მათ შორის ინგრევა ჩვენი აღთქმის საზღვრები. ჩვენ ხელი არ უნდა შევუშალოთ ძველ სისტემას დაინგრეს, საერთოდ ხელი არ უნდა შევუშალოთ, რომ ძველმა ყველაფერმა დაინგრეს, არ უნდა შეგვეწოდოს, არ უნდა ინერვიულო, რომ რაც თუ რამე ინგრევა და იშლება მაგაზე, კი პატივისცემით უნდა გაიხსენო, რომ ქონდაო საშუალება გაგივლო ეს გამოცდილება, მაგრამ არ უნდა დაციკლდე იმაზე თუ რაც ინგრევა. არაფერზე არ უნდა დაციკლდე საერთოდ. აგრეთვე ჩვენ არ უნდა შევუშალოთ ხელი, რადგან ყველაფერი ძველში შედის ჩვენი ძველი წარმოდგენა სამყაროზე, საგნებზე, ნივთებზე, ჩვენ აზრებზე, ადამიანებზე. ეს ყველაფერი ჩვენ უნდა გავუშვათ. იგივე ჩვენი წყენები და ის რაც ჩვენ ხელს გვიშლის, წინ წავიდეთ. შური, სიძულვილი, წყენა, აგრესია, ამბარდაუნობა და ასე შემდეგ. ხო, შიშები უნდა მოვიცილოთ და ჩვენი თავის სიყვარული უნდა ვისწავლოთ. ჩვენ თუ ჩვენ თავი არ გვიყვარს, ჩვენ თუ ჩვენს ხელს არ ღებულობთ ისეთად, როგორც ის არის, ჩვენ ნამდვილად ვერ განვითარდებით. აი, მე დავამატებდი პლასტიკურ ოპერაციებს. ისინი ვინც იკეთებენ პლასტიკურ ოპერაციებს, ისინი არ ფიქრობენ სულიერ განვითარებაზე. ისინი არიან მიჯაჭვული ძველ სისტემას. ისინი ფიქრობენ მხოლოდ თავის გარეგნობაზე. ცხვირი შეიცვალონ, ტუჩები შეიცვალონ, ხო? ან მკერდი გაიდიდონ, ან დაიპატარავონ, ან ქალად იქცნენ, ან კაცად იქცნენ. მერწმუნეთ, ასეთები ვერ გადავლიან ამ საზღვარს. უნდა გვესმოდეთ, რომ მხოლოდ ახალს შეუძლია ახალი სისტემების გააქტიურება. ამ კვირასო ჩვენი დესანტის ძალების დახმარებითო იყო ჩატარებული მასშტაბური ოპერაცია ქვედა სამყაროში. მოხდა განწმენდა კონტრაქტებისა, მოლაპარაკებისა, ხელშეკრულებებისა. აგრეთვე იყო განადგურებული ბირჟები. დიახ, იქ ასტრალურ სამყაროშიც ბევრი მახები იყო დაგებული სულებისთვის. სულებს არ უშვებდნენ, რომ გარდაიცვლებოდა. ჩვენ გოგონას სულები ცაში ადიოდა, ცაში კი არა, პირდაპირ მახეში გადიოდნენ და მახეში ებნებოდნენ გარდაცვლების სულები. და ეს ბირჟები, სადაც ხდებოდა ამ სულების ყიდვა გადაყიდვა, ეს ბირჟები იქნა განადგურებული. ჩვენი მხრიდან ამ ოპერაციას ხელმძღვანელობდა გარუდა ტანიდა ელვარესი, ჩვენი ოლგა ტანიდაო. ბნელი სამყაროს მხრიდან ამ პროცესს აკონტროლებდნენ ყველაზე მაღალი იმ დაბალი სამყაროებიდან და იყო გრავიდი. ეს სატანა არისო, რომელიც ცხოვრობდა, რომელიც დედამიწაზე იმყოფებოდა ადამიანურ სხეულში 2006 წლამდე და მისი სახელი იყო რიჩარდ გრავედი. მე ამ ვიდეოს მოусმინე, სანამ ახლა გადათარგმნას დავიწყებდი.
წამოწურილი ვიყავი და თან ამ ვიდეოს უსმენდი. დაბა თუ არის რამე ისეთი ინფორმაცია, რომ ღირს გადავთარგმნო, რათა ყველა პლანეტარულ შეხვედრას და ამ გიგეს ყველა შეხვედრას ხო ვერ გადავთარგმნე. და ამიტომ მე ვუსმენდი ამას და ძალიან გამიკვირდა, რატომ და ზოგი ამბობს იგივე ხელოვნური ინტელექტი, რომ სატანას უნდა ფიზიკურ სხეულში მოვიდესო დედამიწაზე. ეტყობა, რადგან ეს სატანა სხეულიდან ამ სატანას მოუწია ამ სხეულის დატოვება, ალბათ კიდევ უნდა მოვიდეს ისე. მე მგონი ასე ფიქრობ, არ ვიცი. რატო არის შესაძლებლობა? თუ არ ხონდებოდა ელემენტალიები სახლდებიან ცოცხალ სხეულებში. დიახ, ელემენტალიები, რომლებიც უნდა ცხოვრობდნენ კოსმოსში და ასტრალურ სამყაროში, ისინი მაგები, შავი მაგების დახმარებით მათ შეუძლიათ ცხოველში ჩასახდნენ და ემსახურონ ჯადოქარს. როგორ არა შეუძლიათ. და ოლგა ამბობს, რომ შეიძლება ბერს ესმოდაო, იმ რიჩარდს დაუტოვებია სატანას ფიზიკურ სხეულში თავისი ანდერძი. და ამ კონტრაქტების ხელშეკრულებების განადგურებაში გვეხმარებოდნენო პატარა დემონები. 10,000 დემონი მონაწილეობდა ამ საქმეში და ისინი ძალიან ამაყობდნენო, რომ გვეხმარებოდნენო. ნუ ეს აწყობდაო ყველაზე მაღალს იმ დაბალი სამყაროებიდან, რადგან წესრიგში მოიყვანაო ყველაფერი იქ ქვედა სამყაროებში. ხო, ეს ყველაფერი ხდებოდაო პარალელურად სულების განთავისუფლებით და მათი კურნალობითო. იქ შეგიძლიათ შიდათ იყოთო, იქ ყველაფერი არისო დასუფთავებული, არც ერთზე თქვენზე იქ არავის არ აქვსო კონტრაქტი ან ხელშეკრულება იმ დაბალ სამყაროებში. თქვენ ხართო თავისუფლები. ხო, როგორც მე ვთქვი, იყო ბირჟები განადგურებული, სადაც ხდებოდა ყიდვა და გადაყიდვა ჩვენი სულებისა. ხო, კიდევ ახალი ამბავი, რომ ეს ბირჟები, სადაც ხდებოდა სულების ყიდვა გადაყიდვა, ყოფილა დაკავშირებული მიწიერ საბანკო სისტემებთან. ხო, ეს ოპერაცია, ამ ოპერაციის განხორციელება დაიწყეს მომავლიდან, გააგრძელეს წარსულში, წავიდნენ წარსულში, იქ გაგრძელდა, განწმენდა და იმ კვირასო სადღაც 1-2 კვირის უკანო დაამთავრესო ჩვენ დროში, გაწმენდა. მაგრამ მიდათო გითხრათო, რომ ყველა ბნელი, ესე იგი, არიანო ბნელი კატეგორიის არსებები დარჩენილი, თუნდაც იგივე ადამიანები, რომლებიც ვერ ისვენებენო. ხო, ამ ბნელმა ძალებმა იმის გამო, რომ განადგურდა ყველა კონტრაქტი და ხელშეკრულება, ამათ ესენი დარჩნენ ხელმცარიელები, რადგან ვერ იხებდნენ ენერგიებს ვერავისგან, მე ვგულისხმობ ნეგატიურ ენერგიებს, რომლითაც იკვებებიან, რომელსაც იყენებენ და მაგათმა მოიფიქრეს ახალი თამაში. და ეს თამაში არის კინემატოგრაფიული თამაში. კინემატოგრაფია ხომ იცით რა? ძილში გვაჩვენებენ იმას, რაც არ იყო სინამდვილეში. შემდეგ ჩვენ, როდესაც გამოვდივართ სისხლიდან, ხო ვყვებით ამ ამბავს. ჩვენ ამ ამბავს ტვირთად ჩვენი ენერგიით. ვახსენებთ ჩვენი ენერგიით. და ამით ჩვენ ვაქტიურებთ ჩვენი მომავალი გზის გეგმებს. ოლგა ამბობს, რომ ამიტომო ძილის წინო დააყენეთო დაცვა ყველა სივრცეშიო. შეგიძლიათ თქვენი სიტყვით წარმოვთქვათ, რადგან ჩვენი მომავალის სცენარი დამოკიდებულია ჩვენზე.
თუნდაც ძილში დავუშვათ შეცდომა, ეს აისახება ჩვენ მომავალზე. ამიტომ სივრცე, ძილის სივრცე, ეს ასტრალური სივრცე, სადაც ჩვენ ცხოვრობ, ის უნდა მაგაზე უნდა დააყენოთ დაცვა. მე ალბათ შემეკითხებით როგორ მე მაგალითად ვამბობ ამას, რომ ყველა ბნელ და ასტრალურ არსებებს დაბალი დონისა მუგდავავ იმოქმედოს რამენაირად ჩვენ სულებზე და ველზე. ასე იქნება, ასე იყო და ასე არის. ვამოწმებ და იქნება ასე. შეიძლება თქვენი სიტყვები თქვათ. რა აქვს მნიშვნელობა, თავია თქვენი სული და გულიდან ამოდიოდეს ეს თქვენი სიტყვები და გწამდეთ და ამოწოთ თავარია სამჯერ. ხო, ახლა სიტყვა გადაეცემა პანდორა რევიზიონს. მე ხა დავხედე თუ რამდენი წუთი დარჩა აქა, მაგრამ სადღაც 20-30 წუთი არის დრო. პანდორა ამბობს, რომ მთელი ეს ინფორმაცია რეზონანსია და მე მინდა უბრალოდ დავამატო ამას ყველაფერს. ხდებაო სივრცის ესე იგი განძრევა, როგორ გითხართ, ხდება სივრცის ბიძგი, გადაწევა. ხო, პანდორა რას ამბობს? ეს ვიდეო ატვირთულია 21 თებერვალს და 28 თებერვალს იყო პლანეტების პარადი. და პლანეტების ალბომი. და ამ პლანეტების ალბომმა გადმოწია სივრცე. ხო, როგორც ქარიო უბერავსო და ესტოტები და ფურცლები ინძრევაო, ამდაგვარი შეგრძნება ექნება თუ ადამიანებს, როდესაც ამ ენერგიებს მიიღებენო და სივრცის ესე რასაკვირველია, ხა ყველა ვერ ნახავს სივრცის გადაწევა გადმოწევას, მოძრაობას, მაგრამ ამდაგვარად იგრძნობს, როგორც ქარი უბერავს ხეს სუბუქად. და ადამიანებს წამოუვათო შეგნებული, ესე იგი, გაცნობიერებული აზრები. ვინც გაღვიძებულია, ისინი უფრო წინ წავიდანო განვითარებულში, გაიხოძებენო ისინი, ვისაც არ უნდათო გაღვიძება, რომლებსაც დიდხანს ეძინათო. კარგი, მოდით ჩვენ ამაზე დავამთავროთ.